ეს არ არის მხოლოდ ერთი პროფესორის განთავისუფლებული მოქალაქის დავა, ბატონი ვაჟარაძის დავა, ეს ფაქტიურად არის სახელმწიფოს წინააღმდეგ დავა, სახელმწიფოსი, რომელიც მხილებული იქნა კორუფციაში, ნეპოტიზმში და არაკეთილს ინდისიერებაში, ასევე პლაგიატში. იმთავითვე ამ საქმეში, როცა ბატონი ვაჟარაძე საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ოფისში გამოცხადდა საქმის გაცნობის შემდეგ, რა ძალიან შრომატევადი იყო ბუნებრივია იქიდან გამომდინარე, რომ ამ საქმეში ის მოხსენებითი ბარათები, რომელიც დავშვათ შემდგომში გახდა განთავისუფლების საფუძველი, ამ საქმეში იმთავითვე ნათელი იყო, რომ ეს იყო შავი თეთრზე, ასე ვთქვათ, ნაწერი. ასევე ხაზს გაუსმევ იმას, რომ 23 ივნისამდე საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ოფისის ჩართულობა საზღვაო აკადემიისთვის ცნობილი არისო და ის პოზიცია, რომ 11 ივნის ან 8 ივნის ან 12 ივნის ყოველ შემთხვევაში წარმომადგენლობის გამოჩენამდე ისინი აპირებდნენ ვაჟა ანანიძის განთავისუფლებას და დადასტურდა იგივე 23 ივნისის სხდომაზე. პირველი, რაც ასე ვთქვათ, თვალშისაცემი იყო ის, რომ მათ არ ჰქონდათ მოლოდინი იმის, რომ ბატონი ვაჟა ანანიძე გამოცხადდებოდა იურისტით ამ სხდომაზე, ის აიყვანდა იურისტ და კვალიფიციური იურისტი შეძლებდა მის დაცვას. ეს იმდანაც მოულოდნელი იყო საზღვაო აკადემიისთვის, მოულოდნელი იყო თვითონ როგორც იურისტის გამოჩენა, ასევე ოფისის ჩართულობაც, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ოფისის ჩართულობაც, რომ პირველივე შუამდგომობის დაყენებაზე, რომელიც ეხებოდა გადაღებას და ჩაწერას ჩვენს მიერ, იურისტი იძულებული გახდა, საზღვაო აკადემიის იურისტი, გასულიყო ოთახიდან ისე, რომ არ გამოეცხადებინა შესვენება და ის ხმა ისმოდა ხა ბუნებრივია დარბაზში, შეეთანხმებინა აღნიშნული საკითხი საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს ხელმძღვანელთან და ეკითხა, რომ იურისტთან არის, ითხოვს ჩაწერას, რა უნდა გადავდო თუ არ გადავდო. კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს ასე ვთქვათ, შეთანხმება საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოსთან, რომ ისინი იყვნენ დაბნეულები, ისინი იყვნენ აღშფოთებულები, ისინი მათთვის მოულოდნელი იყო ის, რომ იცავს ვინმე თურმე ანა ბერძენიშვილი და იცავს საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო, იმიტომ რომ მე პირველ რიგში აღვნიშნე, რომ წარუადგენ ოფისს და დღეს დავიცავ ბატონი ვაჟა ანანიძის უფლებებს. ეს მათთვის იყო პირდაპირ გაგებით შოკი და იმდანაც მოულოდნელი, რომ შემდგომში აი იმ წამიდან, როცა ჩვენ ერთობლივად გამოცხადით ამ სხდომის დარბაზში, მათი ყოველი ქმედება, იგივე ჩემს მიერ კანონთან მიმართებაში, შუამდგომობის დაყენებასთან დაკავშირებით, რაიმე კომენტარის გაკეთებასთან დაკავშირებით, მასალების გაცნობასთან დაკავშირებით, იყო იმდანაც არაეთიკური, იყო ასე ვთქვათ, კანონშეუსაბამო და იყო იმენდანად არაადეკვატური, რომ ჩდება ეჭვი იმის თაობაზე, რომ მათ იმ დღეს გადაწყვეტილი ჰქონდათ ბატონი ვაჟა ანანიძის განთავისუფლება, ის უნდა განთავისუფლებულიყო უპირობოდ, რადგან ამ საქმეს შემდგომში სვლელობა არ მისცემოდა, არ გახმაურებულიყო ეს საქმე და იქვე საზღვაო აკადემიის კედლებში დამთავრებული იყო ისე, როგორც ეს ხშირ შემთხვევაში ხდება ერთი პროფესორის, ერთი დასაქმებული პირის განთავისუფლება. თუმცა ეს მათ იმ დღეს არ გამოვიდათ. აი ამ დღიდან იწყება ამ საქმის მიმართ და პირადად ჩემს მიმართ საქმის, როგორც ასე ვთქვათ, საქმის იურისტის მიმართ არაჯანსაღი ინტერესი. არ დარჩენილა ბათუმში არც თანამდებობის პირი, არც უბრალო გამვლელი ნაცნობი, რომ არ ეკითხა რა ინტერესი მქონდა ამ საქმესთან დაკავშირებით, რომ ვერ გამოვიდოდი ქალაქში, რადგან ვიცავდი ისეთ სუდ პიროვნებას, როგორც არის ბატონი ვაჟა ანანიძე, რომელიც არის არაადეკვატური, რომელიც არის დესპოტი, რომელიც უყურის სტუდენტებს, ავიწროებს სტუდენტებს და შემცხვებოდა ქალაქში გამოსვლა. საერთოდ მწადია, როცა გრქვია, თუ შეგარქვეს პროფესორი და ისე ვთქვათ, ადმინისტრაციული თანამდებობაც კი ჭირავს და ამის შემდეგ უცებ იწყებ ქუჩაში დგომას, ეს თავისთავად და ისე ვთქვათ, იოლი საქმე არ არის. და მე ამისი არც გამოცდილება არ მქონდა, შემიძლია გითხრათ, რომ 90-იანი წლებიდან მოყოლებული, რაც საქართველოში დემონსტრაცია და მიტინგი გამართულა, მე იქ მონაწილეობა არ მიმიღია, ვინაიდან სხვა ქვეყანაში ვიყავი, სასწავლებლად ვიყავი წასული, შემდეგ ცოტა გაიწელა ეს იმ ქვეყანაში დარჩენა და შესაბამისად ასეთი გამოცდილება არ მქონდა.
შემიძლია გითხრათ, რომ ერთგვარი ვალიც კი მქონდა მე ჩემი ქვეყნის წინაშე, რომ აი იმ პერიოდში არ ვიყავი და საერთოდ არაფერში რომ არ მქონდა მონაწილეობა მიღებული. მაგრამ ამას ყველაფერს თავი რომ დავანებოთ, მთავარი ის არის, რომ პრობლემები, რომლებსაც მე ვხედავდი საზღვაო აკადემიაში და მანამდე ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში, რომელიც ასევე დამატოვებინეს 2009 წელს, აბსოლუტურად იგივე მეთოდებით, როგორც ახლა საზღვაო აკადემია, ეს იმდენად მძიმე პრობლემებია, რომ ამაზე ხმის არამოღება უფრო დიდი, ასე ვთქვათ, წნეხი იყო ჩემთვის და ხშირად მეკითხებოდნენ, რომ აი ამ ორი წლის განმავლობაში ვიდრე ქუჩაში ვდგავარ, რომ აი რა დგინდოდა ახლა თავის ტკივილი, რატომ აი ესე ვთქვათ წახვედი ამ გზაზე საკუთარი ნერვების მოსაშლელად, აი ესე ვთქვათ გასაღიზიანებლად, შვიდად არ გერჩივნა. ჩემი პასუხი არის ასეთი. ჩემთვის მძიმე ის იყო, როცა ჩუმად ვიყავი 13 წლის განმავლობაში. ამ ორი წლის განმავლობაში მე არავის რაღაც ქცევაზე იქ საზღვაო აკადემიაში ან ამა თუ იმ გადაწყვეტილების შესახებ ან გამო არ მინერვიულია. მე ამჟამად ვარ გაცილებით მშვიდი, ვიდრე გათავისუფლებამდე, ვინაიდან მე ვლაპარაკობ იმას, რაც არის ძალიან ღრმა და ძალიან დიდი პრობლემა და მე ბედნიერი ვარ ამით. მე მინდა გითხრათ, რომ აი ამ განათლების პრობლემებზე ქუჩაში კი არა, უფრო მძიმე ადგილას რომ დამჭირვებოდა დგომა, აუცილებლად დავდგებოდი. ასევე მინდა უთხრა კიდევ სახელმწიფოს, მინდა უთხრა განსაკუთრებით და მის სპეციალურ სამსახურებს, რომელიც იქნება ჩემთვის მნიშვნელობა არა აქვს, რომ მე ქუჩაში იმიტომ არ გავსულვარ, რომ ვიღაცის შიში მაქვს. სახელმწიფო იქნება თუ სახელმწიფოები იქნებიან ან ადამიანთა ჯგუფები იქნებიან, მე მაგათი შიში არ მაქვს. მე ვისაუბრებ იმ საკითხებზე, რაც ჩემი შინაგანი მედან მოდის, რასაც მკარნახობს ჩემი განათლება და ჩემი სინდისი და ნამუსი. და ცხადია, ასე ვთქვათ, სიტყვის ფლობის თუ წერის მანერის რაღაც გამოცდილება, რაც ამ ჩემი ცხოვრების ამ ეტაპისთვის შემიძენია და რაც გამაჩნია, რომ ესეთი რაღაც უხეში ნათქვამი თუ ნაწერი არ გამომივიდეს. დანარჩენი ახლა როგორ მოხდება, ვინ რას ჩამითვლის, ვინსად დამხვდება თუ ვინ რას მომიწყობს, ეს შემდეგი ხარისხის საკითხია და ეს ნაკლებად მაინტერესებს. ის რომ საზღვაო აკადემიაში არსებობს რიგი დარღვევები, ეს არ არის მხოლოდ ბატონი ვაჟა-ანანიძის წარმომადგენლების ან საერთაშორისო გამჭრობა საქართველოს პოზიცია, თვითონ განათლების ხარისხის ეროვნულმა ცენტრმა, რომელიც ამოწმებდა და ახორციელებდა მონიტორინგს საზღვაო აკადემიაში, ყველა ის დარღვევა, როგორც არის დისციპლინურ სამართალწარმოებაში, როგორც ფორმალური, ასევე შინაარსობრივი დარღვევა, იგივე სასწავლო თემებთან დაკავშირებით, სასწავლო პროცედურებთან დაკავშირებით დარღვევები, ის რომ სასწავლო სტრუქტურა არ არის შექმნილი კანონით დადგენილი წესით, ყველა ეს დარღვევა სასწავლო ხარისხის განათლების ხარისხის ცენტრმა დაადასტურა 990 განცხადების დაგწერა დაგჭირდათ ჩვენ იმისათვის, რომ საქმის მასალები გაგოცნო. ანუ ისინი ხელის აწევით ყვირილი თითხოვდნენ ჩვენგან, რომ ჩვენ წარმოგვედგინა ჩვენი პოზიცია. ჩვენი პოზიცია ამ სხდომაზე იყო ურყევი, რომ ჩვენ ვითხოვთ საქმის მასალების გაცნობას და თუ არ მოხდება ჩვენთვის საქმის მასალების გაცნობა, ისევ ვერანაირ პოზიციას ვერ წარმოადგენთ. და ეს სიტყვები შემდგომში გამართლდა, იმიტომ რომ მათ საქმე შეკერილი არ ქონდათ. ისინი მათ საქმის მასალები არ ქონდათ, არ ვამბობ მხოლოდ იმაზე, რომ მოწესრიგებული არ ქონდათ. არამედ ისინი გზადაგზა, ნაწილ-ნაწილ, კვირიდან კვირამდე თუ შეერთხელ აგროვებდნენ ინფორმაციებს იმისათვის და ამ დღის შემდეგ 23 იუნის გასაშავებელი ინფორმაცია 23 იუნისის ხდომის შემდეგ მით უფრო ნათელი გახდა, რომ ასე მარტივად ისინი ფონს ვერ გავიდნენ და თუ განთავისუფლებდნენ ვაჟა-ანანიძეს, ამას დიდი ხმაური და რეზონანსი მოყვებოდა მით უფრო იმ პირობებში, როცა მას უკვე ორგანიზაცია იცავდა. აქედან გამომდინარე 23 იუნისიდან ვიდრე განთავისუფლებამდე ისინი აგროვებდნენ სხვადასხვა სახის მასალებს და რა ძალიან საინტერესოა, აი მაგალითად დაუზუსტებელი
გამოცდილ თარიღში დაუზუსტებელი სტუდენტის მიმართ, ოღონდ თავარი არის გამოცხადებული ეს გენდერული ნიშნით, რომ ისი ყორსული, ისროლა თუ სტუდენტს ესროლა თუ კიდე ასე დღემდე გავიკოველია და რატომღაც ამოცანად რჩება, ესროლა სკამი. მაგრამ არც სასამართლო პროცესი, არც მიმდინარე სხდომების დროს, რომელიც ნუ რეალურად ერთხელ გამართა, ჩვენ ვერ აღმოაჩინეთ ვერ სტუდენტი, ვერ სკამი, ვერც აუდიტორია, ვერც ლექცია, ვერც სემინარი, ვერც ასე ვთქვათ საგაკვეთილო სივრცე ამ პროცესი, როდის, რატომ ან რისთვის მოხდა ეს. ესეთი არ არსებობს. ასევე ისეთი ბრალდებები, როგორც არის მაგალითად ტერორისტი, შანტაჟისტი, ყველაფრის მკადრებელი და ასე შემდეგ. თუმცა მთავარი არის ის, რომ პირველ ინსტანციის სასამართლომაც და მეორე ინსტანციის სასამართლომაც ამ საქმეზე დაადგინა ის, რომ საცხოვრო აკადემიის მხრიდან ჩადენილი ქმედება ბატონი ვაჟანანიძის მიმართ იყო უკანონოა დაუსაბუთებელი. უფრო მეტიც ის, რომ სიტყვის გამოხატვის თავისუფლების გამო და ის, რომ კორუფციაში, ნეპოტიზმსა და პლაგიატში მხილების გამო ხდებოდა მიზანმიმართულად ბატონი ვაჟანანიძის დევნა, ეს დადასტურდა არამედ ამ საქმეზე გამოცემული, არამარტო ამ საქმეზე გამოცემული და უშუალოდ აკადემიის გადაწყვეტილებით და სასამართლოს გადაწყვეტილებით, არამედ შემდგომ მიმდინარე პროცესებით. მაგალითად, საინტერესო არის ის, ალბათ რაც ეს სასამართლოს მიღმარი და საზოგადოებისთვის ცნობილი არ არის, სასწავლო პროგრამიდან ამოიღეს ბატონი ვაჟანანიძის მიერ შექმნილი წიგნები და დაუშვათ რედაქტირებული წიგნები, თუმცა მერე ჩვენთვის ცნობილი გახდა ის, რომ ისევ ამ წიგნებით ასწავლიან, რადგან სხვა სასწავლო წიგნი ამ საგნებში არ არსებობს და ეს ინფორმაცია ჩვენ მოგვაწოდა სტუდენტებმა. თავისუფლების შემდეგ მე მინდა გითხრათ იმ რეაქციის შესახებ, რაც ამ სტუდენტებს ჰქონდათ. მოდიოდნენ ჯგუფ-ჯგუფად სტუდენტები და მეუბნებოდნენ, რომ რასაც თქვენ გვეტყვით, იმას გავაკეთებთ. ახლანდელი სტუდენტები, უკვე კურსდამთავრებულები, გამოვალთ ყველა დავდგებით ერთად თქვენ გვერდით. მე მათ ყველას უთხარი უარი, იმიტომ რომ ვიცოდი, როგორ ჩაერეოდა შემდეგ ამ საქმეში სახელმწიფო, ასევე აკადემია. აკადემიას ამის ძალიან დიდი გამოცდილება აქვს, როგორ დაანაწევროს სტუდენტები და როგორ დაქსაქსოს ისინი, რომ რაღაც მათ საწინააღმდეგო ქმედებს არ ჰქონდეს ადგილი ხელმძღვანელების საწინააღმდეგოს. ამიტომ მათ რო რაიმე ნიშნის დონეზე თუ რაღაც სხვა დონეზე საქმე რომ არ გაგფუჭებოდოთ, მე მათ ვუთხარი ზრდილობიანი, მამაშვილური, ასე ვთქვათ, ადამიანური უარი. რეალურად მინდა გითხრათ, რომ სასწავლო საქმეში, უმაღლეს სასწავლებლებში პრობლემები არის ძალიან ბევრ დონეზე და აუცილებელი არ არის ამისათვის, რომ ვთქვათ, ვიცნობდე ქვეყნის წამყვან უმაღლეს სასწავლებლებს. მე გეტყვით მარტივად, თუ საზღვაო აკადემიაში 4 ადამიანზე მეტს ვერ შემოაქვს რეალური ნაშრომი და ამ დროს აკადემიას ყავს 80-მდე აკადემიური პირი, ეს იმას ნიშნავს, რომ ამ აკადემიურმა პირებმა ქვეყნის სხვადასხვა უმაღლეს სასწავლებლებში დაიცვეს სადოქტორო დისერტაციები. და ეს ნიშნავს იმას, რომ აი იქ როგორც დაიცვეს, ეს არის კატასტროფა. მე შემიძლია გითხრათ ასეთი რამ. ერთი ქალბატონი, რომელიც ძალიან გამოირჩეოდა 2020 წლის გაზაფხულზე, ვიდრე გამათავისუფლებდნენ ჩემი აუგად მოხსენიებით და აკადემიის ხელმძღვანელობას აჩვენებდა, ნახე რა მაგრად, აი ესე ვთქვათ, მესაუბრება და რა, აი ესე ვთქვათ, ბრჭყალებში ეფექტიანად მლანძღავს, იგი თავის ხელმძღვანელებს ფაკულტეტზე მიმართავდა ასე: ეხლაო ფაკულტეტზე რო გადმოვიტანთო სამეცნიერო საქმიანობასო და პირველ ნაშრომებს რო შევქმნითო, გთხოვთო, რომ ძალიან მკაცრი კრიტიკა არიყოსო. ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ ის ფაქტი, რომ აი ამ ქალბატონს 8 წლის წინ ჰქონდა სადოქტორო დისერტაცია დაცული და მას შიში ჰქონდა და ითხოვდა, რომ აი რბილ ფორმებში ეთქვათ, როცა ნაშრომს გააკეთებდა. აბა ეს 100 გვერდზე მეტი სადოქტორო ნაშრომი როგორ შექმნა? თამამს ხმამაღლა ამბობს, დაფიქსირებულია ჩვენს სასამართლო საქმეებში მისი წერილი, როცა ამას ამბობს, რომ აი რომ დავწერთო, რბილად შეგვაფასებთო რა, მკაცრად, ნუ შეგვაფასებთო.
და ეს ხომ ეს უკვე არის აი ცით როგორი ნიშანი რომ პრობლემა არსებობს მთელი უმაღლესი განათლების სისტემაში. საქმის თავი და ბოლო მაყურებელმა რო გაიგოს, ან მარტივად არის ესეთი და ფიქრობ ამ შრომის შედეგი მარტო ის არის რომ დღეს ბატონი ირაკლი შარაბიძე აღარ არის აკადემიის რექტორი, თუმცა ეს გარემოებას არცვლის ქართული ოცნების ასე ვთქვათ, მსხვილი შემწირველი ბჭყალებში ქართული ოცნების პარტიის ბატონი მურთას დევაძე არის დღეს აკადემიის რექტორი, ერთი მეორე სვლის. მაგრამ აი მთელი ეს ისტორია ერთი სიტყვით რომ მოვსახოთ, არის ესეთი ბატონმა კიდევ ვაჟანაიძემ კიდევ ერთხელ აღნიშნა ამ პროცესს უწოდა კომიკური. ბატონი ვაჟანაიძის განთავისუფლების საკითხი, დისციპლინური წარმოების დაწყება, ირაკლი შარაბიძემ როგორც სენატის თავმჯდომარემ დაავალა თავის თავს, როგორც სენატის თავმჯდომარემ, შემდგომში ირაკლი შარაბიძემ როგორც ეთიკის კომისიის თავმჯდომარემ თავის თავს სენატის გადაწყვეტილების საფუძველზე დააბარა და დააბალა ირაკლი შარაბიძის მიმართ გაჟღერებული ბრალდებების გამოკვლევა, რომელიც განახორციელა ვაჟანაიძემ და ირაკლი შარაბიძემ როგორც რექტორმა იმსჯელა კომისიის ეთიკის კომისიის რეკომენდაციებზე და როგორც ასე ვთქვათ თავმჯდომარემ და რექტორმა და ხელმძღვანელმა თანამდებობის პირმა განთავისუფლა ბატონი ვაჟანაიძე. ანუ თავია თავი დასაწყისად დასასრულის დისციპლინური წარმოების იყო ირაკლი შარაბიძე, რომელიც ბუნებრივია გადაწყვეტილებას ვერ იღებდა ვერცეთ მომენტში და ვერცეთ შუამდგომობის დაკმაყოფილება არ დაკმაყოფილების საკითხთან დაკავშირებით, ვერც დაწყება და ვერც განთავისუფლებასთან დაკავშირებით საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს გარეშე და ბუნებრივია საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს სამინისტროს გარეშე. ეს არის ერთი ვერტიკალი და ერთი გოლი და ცალკეულად მსჯელობა მხოლოდ საზღვაო აკადემიაზე ან მხოლოდ ერ სტრუქტურულ ერთეულზე და ინსტიტუტზე მე ვფიქრობ იქნება შეცდომა. ეს არის სახელმწიფო და სახელმწიფო აპარატი თავისი მექანიზმებით, რომელიც წვდება არა მარტო საზღვაო აკადემიას და საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს, არამედ ბუნებრივია სასამართლოსაც დღევანდელი მოსამულობით. აი, როდესაც იმართება მრავალათასიანი მიტინგები, მისი ნაკლი ის არის, რომ ის 1000 შეიძლება მეორე დღეს გახდეს 700, მესამე დღეს 500. და პატარაოდება, მცირდება. მე ბოლოს შეიძლება 2000 კაცი შერჩეს იქ აურობას 1-10 დღის შემდეგ. მაგრამ მე ვთვლი, რომ როცა მე იქ პირველ დღეს მივედი ერთი ადამიანი და ეხლა ვთქვათ კიდევ მივდივარ, მე იქ რომ მივდივარ, ფიქრობ მე ერთი არ ვარ. მე ეხლა ბევრი ვარ იქ. მე ვთვლი, რომ და რაღაც ერთ სფეროში გარკვეული ცოდნა უნდა გაგაჩნდეთ. ხოლო რომელიღაც სხვა სფეროში თუ ცოდნა არ გაქვთ, უნდა მიმართოთ სხვა ადამიანებს. მე არ მაქვს იურიდიული განათლება და როცა 11 ივნის ეთიკის კომისიის პირველ სხდომაზე ვიყავი, წეღან მოგახსენეთ, მე ვუთხარი რომ აი თქვენ რაღაცას ბრალდებებს მიყენებთ. მე არ ვიცი ეს ახლა იურიდიულად ეს რას ნიშნავს. ან რა შინარსობრივად რა მაში ჩასვით, რა კონტექსში მოიხსენიეთ, რომ მე ტერორისტი ვარ. და ამიტომ როცა მეყოლება იურისტი, აი ეს გაგცემთ ამაზე პასუხს. ანუ რაც არ ვიცოდი, მე იმ საქმეში სხვას შევეკითხე. ასევე იყო ბევრი სხვა რაღაც საკითხი, რომელიც შევეკითხე ჩემს მეგობრებს, ახლობლებს. ამიტომ აი ესე ვთქვათ, ამას განაპირობებს აი ეს გარკვეული თქვენი ცოდნა. უკან არ დახევა, იმიტომ რომ ეს არის თქვენი ქვეყანა. ჩვენი ქვეყანაა ეს და აი ამ ქვეყანაში ერთ კაცსაც შეუძლია რაღაც დონეზე რაღაც საქმეები გადაწყვიტოს. მე შემიძლია გითხრათ რა შედეგი დადგა ჩემი ქუჩაში ყოფნით. ფიქრობ უპირველეს ყოვლისა ის, რომ მივაწოდე გარკვეული ტიპის ინფორმაცია საზოგადოებას. იმავდროულად ვფიქრობ იმაზე, რომ ვინაიდან საკმაოდ ბევრი ყოველდღიურად ბევრი რამდენიმე ათეულიდან რამდენიმე ასეულამდე ადამიანი ასე ვთქვათ რაღაც ფორმით გამომიხატავს აი ამ ჩემს პოსტებისადმი დამოკიდებულებას და უფრო მეტი კითხულობს, ეს ნიშნავს, რომ ესე იგი ასე ვთქვათ ეს არ არის ფუჭი საქმე. შემდეგ შემიძლია ვთქვა ის, რომ
საზღვაო აკადემიის ყოფილი რექტორი ირაკლი შარაბიძეს გადაწყვეტილი რომ ჰქონდა რომ 2020 წლის ბოლომდე შემოეღო დოქტორანტურა, ეს დღემდე არ გაკეთებულა და გაკეთდება თუ არა, ეს არავინ არ იცის. ანუ ჩემი ამ ხმაურის გამო აი ამ კუთხეს ქვეყნის ერთ ნაწილში აცილებული იქნა თავიდან ახალი რაოდენობით ყალბი დოქტორების გაჩენა. ასევე შემიძლია ვთქვა ის რომ თქვა თვითონ ირაკლი შარაბიძე რო გადადგა აი ამაში ლომის წილი მიმიწვის მე თუ ვერ ვიტყვი მაგრამ გარკვეული წილი ნამდვილად მიმიწვის მე გარკვეული წვლილი მიუძღვის საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს და მის ბათუმის წარმომადგენლობას მის იურისტებს ჩემს უფლებადამცველებს და ასევე მიგიძღვით აი ამ საქმეში მიუძღვით წვლილი აი ამ ასე ვთქვათ აჭარის რეგიონში ფუნქციონირებად მედია საშუალებებს. ამიტომ აი ეს ერთობლიობა, აი ეს ძალისხმევის ერთობლიობა, რომელიც აი ამ ორი წლის განმავლობაში შედგა, აი ესეთი შედეგები დააყენა, აი ესეთი რაღაცა გამოიწვია. მე არ ვაპირებ ამ საქმისთვის შეშვებას, ან ვთქვათ რაღაც სხვა საქმით დაკავებას, მე გავაგრძელებ მხილების პროცესს. აუცილებლად და არა მხოლოდ საზღვაო აკადემიის დონეზე. ეს იქნება მთელი საქართველოს მასშტაბით. და ამის პოსტები, ბევრი პოსტები მეტყოლებს ამაზე, აუცილებლად ჩავაყენებ ევროპის ზემდგომ ზენაციონალურ ორგანიზაციებს განათლების პრობლემებთან დაკავშირებით ჩვენს ქვეყანაში. თუ ჩვენს მთავრობას არ ესმის, მე გამოვძებნი რაღაც ბერკეტებს, რომ მათზე მოხდეს ზეწოლა საერთაშორისო დონის დონეზე, რომ რაღაცა შეიცვალოს უკეთესობისკენ, თუნდაც ერთი პატარა რაღაც კუთხით. თუნდაც 2-3 ახალი სახელმძღვანელო შეიქმნას თუ არ ვიცი, ძალიან ბევრი რაღაცის შეცვლა შეიძლება სასიკეთოდ. და ამ მხრივ აუცილებლად შევეცდები, რომ ჩემი აქტივობა გაიზარდოს.